საინტერესო ფსიქოლოგიური თამაში გვეთამაშა, რომელმაც ნამდვილად ჩაგვაფიქრა, ჩაგვაღრმავა ჩვენ თავებში, ბევრ რამეზე დაგვაფიქრა, ჩვენს ძლიერ და სუსტ მხარეებზე, ჩვენი ეს მიზნები, სად მისწრაფვა, უფრო გაგვიღვივა და მადლობა თქვენ ამისთვის, ამ შეძახილია ფაქტობრივად ეს და არის სტიმული თითოეული ჩვენთაგანისთვის, რომ მივაღწიოთ ჩვენს მიზნებს, მივაღწიოთ და წარმატებით ვიაროთ და ნამდვილად ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ, კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა და სულ მალე გვეხარებინოს ერთმანეთისთვის ჩვენი მიღწევები, ჩვენი წარმატებები და გვიამაყოს ყველას ერთად და მე ვფიქრობ დღევანდელი დღე არის ამის საწინდარი. კი ბატონო, მის მაგალითს გეთანხმები აბსოლუტურად. და მადლობა ყველას. მადლობა რომ ყველანი ესეთი კარგები და პოზიტიურები ხართ. ესე იგი, მეც მინდა ვთქვა ორი სიტყვით, ძალიან სასიამოვნო ჯგუფი ვართ, ხართ ყველანი და მეც თქვენთან ერთად. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის პირადადაც იყო გარკვეული აღმოჩენები, რომელიც თქვენთან ერთად მეც დამეხმარება გარკვეულ ცხოვრებისეულ ეტაპებზე და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ეს გულწრფელი დამოკიდებულება და ჩართულობა, იმიტომ რომ რამდენადაც უკვირდები და ორმავდები საკუთარ თავს და რამდენადაც სერიოზულად აღიქვავ იმ სიტუაციას და იმ სურვილებს, იმდენად მოდის მერე იმდენად რეალიზდება. ასე რომ მე ველოდები თქვენგან ძალიან დადებით ქმედით ნაბიჯებს, აი თქვენი მიზნებისკენ სულისკენ მე ვიქნები აბსოლუტურად მოხარული, ბედნიერი თქვენი ყოველი წარმატებული ნაბიჯის შემდგომ.